Am tot epșii premieri Ganet Lebis Ahal, ministru Sarat Gens, pirdapire, terșii urtau Tirakli Haribashvili. Mulțumesc. Mulțumesc, colegas. Ne mi-a dat gasul pentru un dres. Sar mugit gând. Când a trebuit să mișcă nervii, a xal ministrul, patron Gheorghe Amilahvars. Manam de mi-a dat gătrat rom. Mi-au cășeuf de patron Mihail Chenkels. Mă sagutare survulit. Dată o tânăm de buba. Mi-a dat niște norm, patron Mihaeli, țarmatebuli ministri iho, igi odhiceli, em sahura, ciuens taurobas, ciuens cuehanas, ciuens sahagaza taurobas, manzalian beuri, niște oameni proiecti gana curțela, zalian beuri reforma șau care s-a puzueli, patron Mihaelis, cadați cotele pe surul iho, migi daubrundes, tauis academiul sakmionobas, kerzot, patron Mihael Chenkeli, Gagzelib stau isakmianobas, Kutaisis, Saartechoviso Universitetshi. Uchol mchevelta, bordis, tavshdomaret. Me minda chveni gundis sakherit, pira chemi sakherit da mtavrobis sakherit, madloba gadaukhado baton Mikhail Chenkels, gazeuli sakmianobistvis, da usuro tsarmatebebi mis shemdgom sakmianobashi. Rats shekheba chvens akhal ministrs. Baton Gheorghe Amilahvari. Aris, Zalian țarmatebuli adamiani, mi-e minda gitkatrum, masav Zalian, kargi ghirseul ganasliva mighebuli, igi sau da Americii Shertebu Shtatebi, shen Germaniashi, Germaniashi, kalak Hamburgshi, Max Planckis, kulevit institutshi, mushaob da tavis, sa disertatsio nashromze, mas minichebuli auk samartlis, doktoris Khareskhi, Aris asociirebuli profesori. Acum mi-a dat niște noroc, baton Gheorghis, axarmatebuli, mușaubis gamostileba, igi gahlau, terti, salian țarmatebuli, universitetis, dampuznebeli, misi rectorobis, perioci, am universitet mazalian, peor țarmatebas miasia, da, terti, marta zalian, kargi magaliti, misa, turugurunda, șehna, sahagazda, motivul, madamianma, zalian tanamedrove. Europoli, Dasavuri, Khareskhis, Universitetis, Soret, Aset Universitetis, Șempneli Gahlaut, Batoni Gheorghi. Acum mi-a dat niște norm, dremde, Batoni Gheorghi, Tsarmate, Bitkem Zgonelubda, Parlamentis, Ganatlevis, Mesnerbis, Comitets, Masuka, Ușir de Baraevti, niște lovane inițiativa, Batoni Gheorghi, Celebia, Uke, Chartuliaris, Ganatlevis Peroși, Igizalien Kargadicnov, Sogadat, Ganatlevis, Huela Sapehul Zarsebu, Vitarebas, im gamoțo eu sunt de urceba, urceba, canatlebi sistemași, da, mem gera, vardarți unebuli rom, patonul Gheorghe Kneba, țarmate buli, canatlebi da mesnerbis ministri, masa uzalian kargi hedua, ciun beuri gui saubria, bolu vorțez gamul bași, canatlebi sagit hebze, man ici zalian karga turugurna mugardes, cerchi de varse buli, probleme bi, da, me picroprom, Patron Gheorghe Kneba, țarmatebuli ministri. Polos vitkui rom, chvem gvirdeba kargi menedžerebi, dargis menedžerebi, amaudroulad minda tkva rom Gheorghe Amilahvars. Auk zalian beuri samesnior nashromebi gamokveqnebuli, monografia kartul da inglisur enebze,
იგი პარალელურად მუშაობდა თავის აკადემიურ საქმიანობაზეც, რომ მე მინდა კიდევ ერთხელ უსურვო წარმატება გიორგი ამილახვარს და კიდევ ერთხელ მადლობა მინდა უთხრა ჩვენს ყოფილ მინისტრ ბატონ მიხეილ ჩენგელს. ხოთ გიორგი. Დიდი მადლობა, მოგესალმებით. Პირველ რიგში მადლობა ბატონო პრემიერ-მინისტრო გამოცხადებული ნდობისთვის თქვენ და მთლიანად ჩვენს გუნდს. Რა თქმა უნდა, დიდი პატივია უხელმძღვანელო განათლების და მეცნიერების მიმართულებას იქ სადაც მუშაობს და დასაქმებულია ასეულ ათასობით ჩვენი ღირსეული მოქალაქე და ქმნის თანამედროვე საქართველოს. Რა თქმა უნდა, ჩვენი ხელისუფლების პირობებში ბევრი რამ გაკეთდა განათლების და მეცნიერების მიმართულებით, თუმცა ბუნებრივია კვლავ რჩება რიგი გამოწვევები და პრობლემები, რომელსაც ჭირდება სწრაფი პასუხი და გადაჭრა. ამიტომ ჩვენ და მე პირადად დღეიდან დავიწყებ აქტიურ კომუნიკაციას განათლებისა და მეცნიერების დარგში ჩართულ ყველა ადამიანთან. ბავშვებთან, მათ მშობლებთან, ჩვენს დამსახურებულ და ღირსეულ მასწავლებლებთან, სკოლის ადმინისტრაციებთან, პროფესორებთან, რა თქმა უნდა ახალგაზრდებთან და სტუდენტებთან და ჩვენს მეცნიერებთან. იმ პრობლემებზე და გამოწვევებზე სამსჯელოდ, რაც დღეს დარგში გვაქვს და მიღებული უკუკავშირის შედეგად მივიღებთ სწრაფ და მყისიერ გადაწყვეტილებებს ყველა ამ პრობლემაზე საპასუხოდ. Ჩვენ გვინდა, რომ ყველაფერი საუკეთესო შევთავაზოთ ჩვენ შვილებს სკოლებში, დაწყებული ინფრასტრუქტურით, გაგრძელებული სასწავლო პროგრამით და საგანმანათლებლო რესურსებით, ამიტომ ამ კუთხით აქტიურად და სწრაფად ვიმუშავებთ. ჩვენ გვინდა და შევქმნით აუცილებლად ღირსეულ პირობებს ჩვენი დამსახურებული მასწავლებლებისთვის და ეს იქნება ის ნაბიჯი, რაც მნიშვნელოვანია მასწავლებლების პროფესიის ღირსების და პოპულარიზაციის ამაღლებისთვის. Აუცილებლად დამატებით სოციალურ და ფინანსურ ხარდამჭერ მექანიზმებს შევთავაზებთ ყველა იმ მოტივირებულ, წარჩინებულ და წარმატებულ სტუდენტს, ვისაც აქვს მაღალი აკადემიური მოსწრება და ხელს შეუწყობთ მათ ამ პროცესში განათლების პროცესის კარგად დასრულებისთვის. Აუცილებლად აქტიურად მხარს დაუჭერთ უმაღლეს განათლებაში და პროფესიულ განათლებაში ერთობლივი ორმაგი პროგრამების განხორციელებას და დანერგვას ჩვენს ევროპელ და დასავლელ უცხოელ უნივერსიტეტებთან ერთად, ვინაიდან მიგვაჩნია, რომ დღეს განათლებას არ აქვს საზღვრები და მნიშვნელოვანია ჩვენ უფრო აქტიურად და ფართოდ გავაღოთ კარი ევროპული და დასავლური განათლების შემოსაშვებად საქართველოში. Პროფესიული განათლება ჩემი მინისტრობის პერიოდში გამოცხადდება პრიორიტეტულ მიმართულებად და უახლოეს პერიოდში ჩვენ შემოგთავაზებთ იმ კონკრეტულ ხედვას, თუ როგორ ვაპირებთ ამ დარგის გარდაქმნას და რა კონკრეტულ და იოლი ფორმების მექანიზმებს შევთავაზებთ დამსაქმებლებს პროფესიულ განათლებაში ჩართულობისთვის. მიღწეულმა შედეგებმა გასული წლების განმავლობაში უკვე მოგცა შესაძლებლობა, რომ ჩვენ აქტიურად ვიმუშაოთ საქართველო ჩამოვაყალიბოთ რეგიონში განათლების მიზიდულობის კერად, მოვიზიდოთ მეტი უცხოელი სტუდენტი და პროფესორი საქართველოში, რაც პირდაპირ უდრის ჩვენი განათლების ხარისხის ზრდას და პირდაპირ ინვესტიციას განათლებაში. Და ბოლოს ამ და ყველა სხვა დანარჩენ საკითხებზე, რომელიც უამრავია, უახლოეს მომავალში პრემიერ-მინისტრს ჩვენ წარუდგენთ ჩვენ ხედვას და გეგმას და ერთობლივად უკვე უახლოეს მომავალში საზოგადოებას საჯაროდ გავაცნობთ იმ კონკრეტულ დროში გაწერილ გეგმას, რომელიც ამ და სხვა საკითხებს შეეხება. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ და მადლობა ბატონ პრემიერს. დიდი მადლობა. Ეს იყო პირდაპირი ჩართვა მთავრობის ადმინისტრაციიდან განათლების მინისტრი გიორგი ამილახვარი გახდა, მანამდე კი პრემიერ